გამარჯობა. მომხდარ ფაქტს მინდა გამოვეხმაურო საქართველოს მოქალაქის ყვლელობასთან დაკავშირებით, რომლებიც საოკუპაციო ძალებმა სამწუხაროდ ასე საზიზღრად დახვრიტეს ეს ადამიანი. Მაგრამ ამ ყველაფერს ადამიანური სენტიმენტების გარდა აქ სხვა შეფასებები და სხვა პოლიტიკური წინა პროცესები და მინდა რომ დავსვო კითხვები. ძალიან პროვოკაციულად იქნა ეს ფაქტი შემდგარი. არა, ფაქტი ის, რომ საქართველო ოკუპირებულია, ეს ახალი ამბავი არ არის. ვინც არის ამის ჩამდენი, ესეც კარგად ვიცით, მაგრამ ხო არსებობს პასუხისმგებლობა დღევანდელი ხელისუფლების ამ ყველაფერში? იმიტომ რომ ახლა თუ სახელმწიფო ხარ, ნებისმიერ ოჯახს, ოჯახი რო ოჯახია და სახელმწიფო ბევრი ოჯახებისგან შედგება, გააჩნია თავისი ღირსება რა. ვიღაცამ რო სახლში შემოგივარდეს და შეგურაცხოს, თუ ხარ ოჯახი და თუ გაქვს ღირსება და თუ ამ ოჯახს ყავს მეთაური, ის პასუხს გაცემს ამ ყველაფერს და თუ არა და იქნები შერცხვენილი ოჯახი. და საბოლოო ჯამში ამას ოჯახის სახელი არ ერქმევა, ყველა რო შემოგივა და გაგიკეთებს იმას, რასაც ჩვეულებისამებრ არ უკეთებენ ყველა ოჯახებს, ხო? ასეა სახელმწიფოს. რას აკეთებს საქართველოს სახელმწიფო დღეს? აი, ვისაც ილუზია ჰქონდათ, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსეთთან სიტუაციას დაალაგებს, ან ეს პრომორგოშიული ეგრეთ წოდებული პარტიები რაღაცას გააკეთებენ, აი ესენი არიან ესენი. ესენი თამაშობენ საქართველოში ამ რუსულ სენტიმენტებთან დაკავშირებით და პროცესი არ იცვლება. არ იცვლება, არ შეიცვლება, იმიტომ რომ ამას, ასეთ პოლიტიკას, ვითომ პროჭრუსულს, ხო, მომავალი არ აქვს. მანამდე, სანამდე საზოგადოებასთან ღიად არ მოხდება დალაპარაკება უახლოეს გეგმებზე ქვეყნის კურსის, ქვეყნის პოლიტიკური ვექტორის განსაზღვრა, თუ რა ვითარებაში ვართ ჩვენ, რა ვითარებაში უნდა ვიყოთ მომავალში, რა არის ქვეყნის გეგმა, რა არის საზოგადოების მიზნები, მანამდე ეს არაფერი არ მოხდება. ეს მოხდება ყველაფერი გადავა ყველაფერი კონფრონტაციის პოლიტიკაში და დაპირისპირების მდგომარეობა საქართველოში მოიტანს ასეულობით და ათასეულობით ესეთ უდანაშაულო მსხვერპლს, რომელიც ყავს მაგალითად დღეს. და სად არის სახელმწიფო? სად არის, სად იყო სახელმწიფო 92-ს როცა კლავდნენ? არ სად არისო სახელმწიფო? არ სად არ არის სახელმწიფო? არის უფუნქციო ელემენტი, მხოლოდ და მხოლოდ რეაგირებს მაშინ, როდესაც აგერ ივანიშვილი შვილ შეეხება, ღარიბაშვილი შვილ შეეხება, ვიღაცა ლელაჩიქოვანი შვილ შეეხება, ვიღაცა სესიაშვილის შვილ შეეხება, ვიღაცა კობალაძის შვილ შეეხება, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ არის მოწოდების სიმაღლის. სხვანაირად ეხლა მაგას საოკუპაციო ძალებიდან მოქალაქის მკვლელობაში აწუხებს, კი არა, თვითონ არის ის ელემენტი, რომელიც მზადაა მოკლა საკუთარი მოქალაქე განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო, ან თუნდაც იმის გამო, რომ საკუთარი გაჭირვების შესახებ პროტესტი გამოხატა. ასეთი სახელმწიფო თქვენ რა გონიათ, ადგება და საკუთარ მოქალაქეს დაიცავს და მისი სიცოცხლის უფლებას დაიცავს? და კონსტიტუცია დღეს ბიძინა ივანიშვილისთვის, ღარიბაშვილისთვის, აგერ უშიშროების მინისტრისთვის, ის რო არის პლასტიკური ბარათების დამზადებელი, ის თავგასიებული ყლე, არის მხოლოდ და მხოლოდ ტუალეტის ქაღალდი ლილუაშვილისთვის და მეტი არაფერი. და ვინ უნდა დაიცვას ქვეყნის უსაფრთხოება, როგორც ასეთი კარფურის თანამშრომელი როყავს უშიშროებაში მიღებული, ის დადგება იქ და დაიცავს ქვეყნის ინტერეს და საზოგადოების უსაფრთხოებას? ახლა სვამენ კითხვებ, სად იყო საპოლიციო ძალები? ყვერებს იფხანდა საპოლიციო ძალები, სულ ერთ ადგილზე არ კიდიათ, იქ რა მოხდება? ამ მოვლენებს თუ ზუსტად შევაფასებთ, ხო, აი როგორ გეტყვით, იცით, ნეიტრალურად თუ შევხედავთ ამ ყველაფერს, ნუ რაში უნდა აწყობდეს ახლა რუსეთის ფედერაციას იქ მსხვერპლი, როცა ამ კოცებთან ურთიერთობა დალაგებული აქვს სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით, როდესაც საკუთარი მოქალაქეები გადმოუშვა საქართველოში და უამრავი ტერიტორიის შიდა ოკუპაცია ხდება, ვთქვათ, იმით, რომ ყიდულობენ უძრავ ქონებას და ასე. რაში ჭირდება ეს ბუნტი? არა, აქ არის სერიოზული პროვოკაციული მიდგომა, მე ვერავის ხელს ვერ დავადებ, მაგრამ მას ჰქონდა ამ მოვლენას პატარა პრეისტორია, როგორ ამოვიდნენ იქ, როგორ გადაიღეს, როგორ რეაქტიურა იქ და დავით კაცარავამ, რომელიც რუსულ პროპაგანდისტულ ფილმებში რუსი ოფიცრის როლის შესრულებით იყო დაკავებული და რუსულ ფულს ჭამდა,
ძალიან კარგად იციან რა გამოიწვევს დესტაბილიზაციას. მე კიდე ერთხელ ვამბობ, მე არავის ხელს არ ვადებ. ეს არის უშიშროების სამსახურის პირდაპირი მოვალეობა, ამ ყველაფერზე გააკეთოს გამოძიება და აქცენტები, ან ხო არ მოხდა აქ რაღაც აქტივობის, პროვოკაციული აქტივობის წახალისება იმ ზონაში, რამაც გამოიწვია შემდეგ ესეთი უგურეაქციები. მე ახლა ფაქტო საზოგადოებას, რომელიც ვერ ერკვევა უსაფრთხოების სულ სინქრონში, ვერ დავჯდები და ვერ აუხსნი აქედან, როგორ ხდება ამაზე ვთქვათ პოლიტიკური ანგაჟირების წამოწყება. თუმცა გეტყვით რა, ეს რო არიყოს ჩემი საზოგადოების უსაფრთხოების საკითხი, ნამდვილად არ ჩავეროვედი ქოცების წინააღმდეგ, ვინ რას გააკეთებს და როგორ გააკეთებს. ახლა ამ ფაქტს მოყვება რა საქართველოში, ამ მკვდარი ორგანიზმების გაცოცხლება, ამ მკვდარი პოლიტიკური ორგანიზმების, როგორც არის ხიდაშელი, ანადოლიძე, აი ეს ხალხი, რომელიც რუსებზე მუშაობდნენ, დოლიძე იმენა მუშაობდა, ანადოლიძე რუსებზე, პირდაპირ მათ ინტერესს იცავდა გაეროში საქართველოს წინააღმდეგ. ეს არ არის ახლა ახალი ფაქტი. აგერ კიდე ჭიჭე ვაშაძე გაცოცხლდება, აგერ კიდე ყლელისაშვილი რო არის ვიღაცა, ის სირბალალაიკა, ის გაცოცხლდება და კიდე ბევრი გაცოცხლდება და ამოიდებენ პირში, რომ რუსეთი ოკუპანტია და აუ ამითი ახლა იმდენს იყვირებენ, რომ სანამ კიდე დამატებით პრობლემას არ გააჩენენ, ისედაც ხო პრობლემაში ვართ და ისედაც ხო პრობლემულ მდგომარეობაში ვართ. ესენი კიდე საკუთარი პოლიტიკური სარგებლის მიღების მიზნით დააქცევენ თედერს, ეს ნაბიჭვრები რა. ვითომ ალეკოელისაშვილი ახლა ცნობილი არ შეიძლება ალეკო, რამის გამკეთებელი იყოს იმის გარდა, რომ ქოცების მიერ შეშვებული იმ პარლამენტში ბოზიკალივით აქეთ იქეთ დახტოდეს, როგორც მეძავი დახტეს იმის ძელის ირგვლივ პოდიუმზე. ესეთი რაღაცეები იქნება აქ, მეტი არაფერი არ იქნება და დაუწყებენ ერთმანეთს იმის ძახილ, შეპრორუსო, შეპრო სვისი ქვეყნის წევრო და ასე შემდეგ. მეტი აქ არაფერი არ იქნება, ამით საქართველოს მოქალაქეებს არ ეშველება. სინამდვილეში ჩვენ ქონდა პერსპექტივა იმისი, რომ დაგვეწყო ამ პრობლემების მოგვარება სწორი ანალიზის საფუძველზე, რომ ჩვენ ქონოდა უფრო ახლო ურთიერთობა ჩვენს ვოს და აფხაზ ძმებთან, დაგველაპარაკა, დაგვეწყო ყოფილიყო მაგის მზაობა და არა ისე ისეთი რაღაცა მზაობა, რაღაცა ტოლითა და განსახლების სამინისტრო რო ყლეობებს აკეთებს ფურჭამს იქ, მეც რო არაფერს არ შვება თავის არში, ხო? აი ეს არის იმ ფიქციის შედეგი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ და მივიღებთ კიდე და ამას ზევიდან დაემატება ძალიან ბევრი ფონი, რომელიც გამოიწვევს საქართველოს მოქალაქეების გარდაცვალებას. საბოლოო ჯამში ეს არის მოტეხილი ფეხი, რომლის პროტეზით შეცვლა არ შეიძლება, იმიტომ რომ ასეთი კოჭლობა, ეს არის გამოწვეული სულიერი კოჭლობა, მორალური კოჭლობა და ესეთი რაღაცეები ქვეყანას და სახელმწიფოს უნებს. აი ამის თქმა მინდოდა მე. ახლა რაც შეეხება საკითხებს, ამ საკითხში ჩაურთავთ ევროპას, გავაგებიებთ ასე იმას, ვერაფერსაც ვერ იზამენ. არ არის გამოსავალი შენი პრობლემების გატანა სხვის ოჯახში, იქ ყვირილი და იქ დახმარების თხოვა საშველად. არავინ არ მოვა, არავინ არ დაგეხმარებათ, არავინ არ მოკლავს ჩვენს ქვეყანაში თავის ჯარის კაცს, იცოდეთ ეს. და ამ პრობლემებს უნდა მალვაკი არ უნდა, ამ პრობლემებს უნდა გამოტანა საზოგადოებასთან და ლაპარაკი უნდა. მისვლა უნდა ამას ყველაფერს პოლიტიკურ კონსენსუსამდე და ამას უნდა გადაწყვეტა, იმიტომ რომ არსებობს პოლიტიკა, პოლიტიკა არის მეცნიერება, რომელიც იწვევს დიალოგს. რო არ არსებობდეს ესეთი პოლიტიკური მეცნიერება და მიდგომა, არ იარსებებდა ესეთი ფორმა ურთიერთობის, რასაც ქვია დიპლომატია. ამიტომ ბიძია, თქვენ კეთილი უნდა იინებოთ, ტრაგზე უნდა იფწკინოთ, რო დაგჭირდეთ ეშმაკს უნდა მიცეთ უკანალი, რომ ქართველმა ერმა და მისმა მოსახლეობამ განაგრძოს არსებობა. ეს არის მოვალეობა საქართველოს ხელისუფლების, რომელსაც ის ვერ გრძნობს. ახლა მე ოპონენტი ძალიან ბევრი მეყოლება, როგორ უნდა მოხდეს, რანაირად ხდება ეს დიალოგი და ეს საუბარი, ხდება ესე რო არ იყოს, ესე რო არ შეიძლებოდეს, ხო? ამ ყველაფრიდან გამოსავალი არ იქნებოდა. ეხლა რა ვერ ავდგები მე და ტელეფონით ყველაფერზე ვერ ვილაპარაკებ. მაგრამ ის ეგრეთ წოდებული კრიზისების მართვის რაღაცა ბიურო რო გადააქციეთ, კრიზისების მართვის
departamentat da საკუთარი ახლობლები და ნათესავები რო დაალაგეთ იქ და ვიღაცა გამოსირებული რომელსაც მე ძალიან კარგად ვიცნობ და ნამდვილად ვიღაცა არის გუშინ კომენტარებს რო იძლეოდა რომ აი ჩვენ კი დავაყელებთ მკვლელის გადმოცემის საკითხს მაგრამ საოკუპაციო ძალების პასუხი ყოველთვის არის ერთნაირი ეს არ არის ქართველი კაცისთვის და საქართველოს ინტერესებისთვის გამოსავალი რა სახელმწიფოს თავისი ღირსების დასაცავად უნდა კონდეს მექანიზმები და არა ეს გამოყლებული ვიღაცა ყლისისების მართვის დეპარტამენტიდან თუ ბიუროდან თუ რა ვიცი მე ბოსლის უკანელაცილიდან რომელიც გამოვადა აქ სტანდარტულ სიტყვებს მეტყვის მაშინ რა თმინდა კონსტიტუცია მაშინ გავიკეთოთ ერთ ადგილზე ეგ ბიძინა ივანიშვილის მორალი და ვიცხოვროთ იმითი და ვიცხოვროთ ბიძინა ივანიშვილის პოტიომკინის სოფელში ამის დედაშევეცი საკუთარ შვილებს და საკუთარ ნათესავებს და საკუთარ ბიძაშვილებს და საკუთარ ძმებს და საკუთარ დებს რო ქვეყნის გარეთ უშვებს დემოკრატიულ ქვეყნებში მე რა თმინდა მაშინ კონსტიტუცია და რა თმინდა მაშინ ჩემი ერის შიგნით შეთანხმება კანონთა შორის და უმაღლესი კანონი რატო უნდა დავარქვა კონსტიტუციას თუ მე ის არ მიცავს ძალიან ბევრი ნიუანსია და ახლა ამ ყველაფრის ესე გამოტანა და ვიღაცის დონემდე დასვლა და ვიღაცის დონემდე პოლემიკა შეაყვანა არ იქნება სწორი ქვეყანაში არსებობს პოლიტიკური დაზვერვის საფრთხეები ქვეყანაში არსებობს პირველი კი ეს და როცა ქვეყანაში არა გაქვს სიტუაცია დალაგებული ქვეყნის გარიდან რა თქმა უნდა აგრესიას უნდა ელოდე და ეს არ არის მარტო აგრესია მიმართულებით იმ ხარეს სადაც ჩვენი მოქალაქე მოკვდა პრობლემები გვაქვს ჩვენ ყველა საზღვართან რომელიც დემარკირებული არ არის და რომელიც დემარკირებულიც არის აგერ მაგალითად თურქეთთან რო იყო საზღვარი დემარკირებული წამოვიდა მდინარე შემოუარა მოჭრა მისა და თურქებმა ის ტერიტორია მიისაკუთრეს ეს გამომდინარეა რითი გამოწვეულია იმითი რომ ჩვენ არ გვყავს ღირსეული ხელისუფლება რომელიც საკუთარ ინტერესს იცავს თქვენ რა გონიათ ახლა მდინარე რო წამოვიდეს და თურქეთის მხარეს მოჭრას რაღაცა და საქართველოს მხარეს შემოვიდეს მერე ჩვენ ზოლში ეს მდინარე თურქეთი მოგცემს ჩვენ იმ ტერიტორიას რაც წაგვართვა ის იმასაც არ კმაყოფილდება აგერ ბათუმის წაღება უნდა და ოკუპირებულ სიტყვებს ისურის და ამას უნდა ამ სლოგანებს სხვანაირი გაგება უნდა როდესაც პოლიტიკური ტრიბუნიდან ხდება ასეთი იმპერიალისტური რაღაცების გაჟღერება მაგრამ ნუ ახლა რა უნდა აუხსნა ეს ყლიზისების მართვის დეპარტამენტში ვიღაცა სირიკოს რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გამოდის იმისთვის დააშოშმინოს ახლა ხალხთა ინტერესი რომ ყველაფერი გადავიდეს და ეს ისე არ მოხდეს მაგათ რო უნდათ ამათ ესენი არიან უფუნქციო სირები რომლებიც ყველა ქვეყნის დაზვერვას აძლევენ იმის უფლებას რომ ჩვენს ქვეყანაში განახორციელოს თავისი აქტივობა იქნება ეს თურქული დაზვერვა, იქნება ეს ირანული დაზვერვა, იქნება ეს რუსული დაზვერვა, საერთოდ არ ამაგლაპარაკი, თუ ესენი არ არიან მათ წარმომადგენლები თვითონ დამიკერებული და ხელი არ აქვთ მოწერილი თანამშრომლობის დოკუმენტზე. ძალიან ბევრი ნიუანსი არის. ძალიან ბევრი ნიუანსია, რომელსაც ახლა აი ამ ეტაპზე მაგალითად ამ საცოდავი კაცის მკვლელობით გაუკეთდება დეტონაცია და უყურებთ ახლა ამ გამოსირებულებს რა, ვითომ ამათ ვინმეს ბედი აღელვებდეთ, გამოვლიან და აუ დაიწყებენ გინებას და ასე და ისე და თვითონ რა გააკეთეს ხელისუფლებაში რო იყვნენ რო არ მომხდარიყო ოკუპაცია რო არ მომხდარიყო ტერიტორიების დაკარგვა რო მომხდარიყო ურთიერთობების აღდგენა ქართველ და აფხაზერ შორის აფხაზ სოციუმებს შორის და ყოფილიყო ეს ურთიერთობები ღია გახსნილი და ყოფილიყო მეტი სიყვარული და მეტი სითბო ნაცვლად სიზულვილისა და ნაცვლად განსხვავებისა როგორ შეიძლება რომ სულ ყოველთვის იყოს მოტივი ის, რომ რუსი ოკუპანტია. შე რა გააკეთე ხალხის დასანახად და საზოგადოების დასანახად? არაფერი არც ერთმა მთავრობამ არასდროს არაფერი ამ მიმართულებით არ გააკეთა და ესეთი ფაქტები კიდე აღრმავებს იმ უფსკულს, რაც არის და იქნება ყოველთვის, იმიტომ რომ ეს არის მეთოდი ჩვენი დაშორების და არა ჩვენი შეერთების. აი ამის თქმა მინდა მე. ადამიანები, რომლებიც არ არიან პოლიტიკაში მოსული ლეგალურად, და არიან ემოციურ ფონზე ძალაუფლებით დამჯდარი იქ, ესეთები იყვნენ ნაცები, ესეთები არიან ქოცები, შედეგად ვერ მოიტანენ საზოგადოებისთვის სასიკეთო ელემენტებს და მდგომარეობას. იმიტომ რომ როდესაც შენ გაუთვითცნობიერებლად ყველანაირი გეგმის გარეშე მოდიხარ ძალაუფლებას და იკავებ და ჯაკომუნიზაციას ახდენ მართლა ამ გასაცოდოებული ერი, შენ უნდა იცოდე და იცი კიდევაც ქოცებს ვერ მიმართავ, რომ რა თქმა უნდა არაფრის გამკეთებელი არ იქნები. ვისაც იმის ძალა დღეს
ელაპარაკოს თავის ხალხს მის ინტერესების მიხედვით. არავის არც ამის შესაძლებლობა აქვს, იმიტომ რომ ინტრიგის ქვეშ არიან ჩავარდნილები და არც ამის სურვილი აქვს. ამათი სურვილი არის შეინარჩუნონ ძალაუფლება საკუთარი გამდიდრების მიზნით, რაც უფრო დიდი ხანი დარჩებიან მეწველი ძროხის ჯიქანში ქართველი ერის ბიუჯეტზე მიდებულები, მით უფრო იქნება ეს პლუსი და მერე სანამდე ხო იქნება რაღაცა და მერე რაღაცა იქნება. აი ესეთია ამათი ლოგიკა რა. აი ახლა შეიკრიბეთ ეს მორგოშიები, ეს გოშიები, ეს პროჩკოშიები, ეს პროცკოცები და ეს ყოფილი ნაცები, რომლებიც რუსეთის ბიუჯეტიდან იწველებოდით და გამოეკანეთ და დამახტით აგერ რა. აი ეს არის თქვენი ამოცანა დღიური, რომელიც დაიწყებთ აი ამ ყველაფერზე ლაპარაკს. თქვენი დედა ვატირე. მე ზიზღებით, ნახდიგით, ხო, მეწოდება ჩემი ქვეყანა. მართლა მეწოდება ჩემი ქვეყანა, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი, ხა რა უნდა ვთქვა რა. იმხელა მავნებლობას ვიხილავთ უახლეს დღეებში ტელევიზიით, რომ ვერცერთი მწერი ამას ჩვენს წინამდებ ვერ გააკეთებდა რა. გმადლობთ.